ჩვენზე რადიო თავისუფლებაზე რუსეთში ზეწოლა იზრდება. ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტის კანონის გამო ჩვენი მოსკოვის ბიურო დახურვის პირას არის. თქვენ უკვე გამოთქვით შეშფოთება ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ როგორ ფიქრობთ, არსებობს რეალური შანსი, რომ ეს გავლენას მოახდენს? თქვენ იცით, რომ ცოტა ხნის წინ პრესის თავისუფლების დღე იყო. ჩვენ გარკვეული დრო გავატარეთ იმ ჟურნალისტებთან საუბარში, რომლებიც ისეთ ქვეყნებში მუშაობენ, სადაც მათ მუდმივად საფრთხე ემუქრებათ. შეზღუდულია მათი უფლებები და ჟურნალისტური საქმიანობა. ჟურნალისტებმა თავის საქმე ღიად და უსაფრთხოდ უნდა აკეთონ. ეს კი სადავოა მრავალი ქვეყნის მიერ. სამწუხაროდ, ამას ჩვენ რა თქმა უნდა ვხედავთ რუსეთში. ამის პირდაპირი მაგალითია რუსეთის ქმედებები რადიო თავისუფლების მიმართ. მე შემიძლია გითხრათ, რომ შეერთებული შტატები დამოუკიდებელი ჟურნალისტი ის ძლიერი მხარდამჭერია. ეს არის ნებისმიერი დემოკრატიული სისტემის საფუძველი. ლიდერები ანგარიშვალდებულნი არიან საზოგადოების წინაშე. მათ უნდა მიაწოდონ ინფორმაცია. ეს არის ძირეული საკითხი და ქვეყნები, რომლებიც ამას არ აკეთებენ, არ აღიარებენ თავისუფალ სიტყვას და პრესის თავისუფლებას. არიან ქვეყნები, რომლებიც არენდობიან საკუთარ თავს და მათ სისტემას. ჩვენ წინ აღუდგებით მსოფლიოში პრესის თავისუფლების კუთხით არსებულ გამოწვევებს და გვერდით აუდგებით ჟურნალისტებს. მე ყოველთვის ბოლომდე ვეცნობი მოხსენებს კომენტარებსა და სტატიებს ამ კუთხით. ყველაფერს გავაკეთებ, რაც შემიძლია ჟურნალისტების უფლებების დასაცავად, რათა შეძლონ შეასრულონ თავიანთი სამუშაო. რასაც თქვენ აკეთებთ, ჩვენი მოქალაქეებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. რამაის ევროკავშირი და მისი წევრი სახელმწიფოები ევროპის დღეს ზეიმობენ, რომელიც ევროპაში მშვიდობას და ერთობას აღნიშნავს. ამ დღეს ევროპა იხსენებს 1950 წლის შუმანის ისტორიულ დეკლარაციას, რომელშიც საფრანგეთის მაშინდელმა საგარეო საქმეთა მინისტრმა რობერტ შუმანმა ჩამოყალიბა იდეა ევროპაში პოლიტიკური თანამშრომლობის ახალი ფორმის შესახებ, რომელიც ევროპის ერებს შორის ომს წარმოუდგენელს გახდიდა. ამ იდეამ საფუძველი ჩაუყარა ევროპულ თანამეგობრობას, რაც შემდგომში დღეს არსებული ევროკავშირის სახით ჩამოყალიბდა, რომელიც 27 წევრ სახელმწიფოს და 450 მილიონამდე ადამიანს აერთიანებს. წელს ევროკავშირი ამ დეკლარაციის მიღებიდან 71 წელს აღნიშნავს. ევროპის დღეს ასევე აღინიშნება ევროკავშირსა და საქართველოს შორის არსებული მჭიდრო ურთიერთობა. საქართველოში 2021 წლის ევროპის დღის თემაა ევროკავშირთან ერთად უფრო ძლიერები ვართ, რაც ხაზს უსვამს ევროკავშირსა და საქართველოს ხანგრძლივ პარტნიორობას, საერთო ღირებულებებს და სოლიდარობას, განსაკუთრებით COVID-19-ის კრიზისის პირობებში. 9 მაისს ჩვენ აღვნიშნავთ ევროპის დღეს და ვზეიმობთ მშვიდობასა და ერთიანობას ევროპის კონტინენტზე. ამ დღეს ვიხსენებთ 1950 წლის შუმანის ისტორიულ დეკლარაციას, რომელშიც საფრანგეთის მაშინდელმა საგარეო საქმეთა მინისტრმა რობერტ შუმანმა მეორე მსოფლიო ომის შედეგად განადგურებული ევროპის აღსადგენად ევროპულ ერებს მჭიდრო თანამშრომლობისკენ მოუწოდა. ეს იყო ძალიან წარმატებული იდეა და დღეს 71 წლის შემდეგ ევროპაში ჩვენ გვაქვს მშვიდობისა და კეთილდღეობის უპრეცედენტო პერიოდი და გვაქვს ევროკავშირი, რომელიც 27 ქვეყანას და თითქმის 450 მილიონ მოქალაქეს აერთიანებს. ის გახლავთ გლობალური ლიდერი ვაჭრობის, ეკონომიკური განვითარების თუ გარემოს დაცვის სფეროში. ევროპის დღე უმთავრესად თანამშრომლობის აღნიშვნას გულისხმობს და სწორედ ამიტომ ჩვენ ვზეიმობთ ევროპის დღეს საქართველოში, საქართველოსა და ევროკავშირ შორის მჭიდრო ურთიერთობის აღსანიშნავად. ეს არის ურთიერთობა, რომელიც დაფუძნებულია საერთო ღირებულებებზე. ევროკავშირის საქართველოს გვერდით დგას COVID-19-ის პანდემიის დროს. ჩვენ საქართველოს განვითარების უდიდესი მხარდამჭერები ვართ. გასულ წლებში ევროპის დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით დაგეგმილი მრავალფეროვანი ღონისძიებებით აღნიშნავდით, მაგრამ წელს COVID-19-ის გამო ეს შეუძლებელია. თუმცა ჩვენ თქვენთვის მოვამზადეთ შესანიშნავი ონლაინ პროგრამა. ჩვენ ვთხოვეთ საქართველოს ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს სპეციალურად ამ დღისთვის შეასრულოს ევროკავშირისა და საქართველოს ჰიმნები. ჩვენ ვითანამშრომლეთ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, რათა განათებულიყო ქვეყნის ღირსშესანიშნაობები მთელ საქართველოში შესაბამისი განწყობის შესაქმნელად. ელჩებსაც კი ვთხოვეთ ქართულ ენაზე ერთობლივი განცხადების მომზადება
Evropis dghis aghsanishnavat. Da bolos, chveni socialuri media savse ikneba Evropis dghestan, Evrokavshirtan, Evrokavshirisa da sakartvelos urtiertobebis shesakheb momzadebuli masalebit da informatsiit. Tu rogor shegidzliat sargebeli miigot am mchidro tanamshromlobidan. Vimedovnebt rom shemogvirtdebit Evropis dghis aghnishnashi. Darchit chventan bednier Evropis dghes gisurvebt da gilotsavt. We hope you can join us for Europe Day. Tune in, have a good day and happy Europe Day. თავისთავად საქართველოს ევროპული კულტურის დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი რო არის, ამაზე სწორედ მუსიკა მეტყველებს, ქართული მუსიკის მთელი სპექტრი, მთელი ისტორია და მთელი მისი მრავალფეროვნება, რომელიც სწორედ აი მღირებულებებით სიღრმისეული უმაღლესი ხარისხით გამოირჩევა და ამიტომ აბსოლუტურად ლოგიკური არის ჩემთვის, რომ საქართველოს უნდა იყოს დღეს უკვე ევროპის ოფიციალურად ნაწილი. ძალიან საპასუხისგებლო იყო ჩემთვის ბუნებრივია, როდესაც მასალა, რომელზედაც მუშაობდი, ეკუთვნოდა ერთის მხრივ ბეთჰოვენს, მეორეს მხრივ ფალიაშვილს. სოფლიო მნიშვნელობის სხვადასხვა ეპოქის კლასიკოსებს და ჩემი ამოცანა იყო ძალიან ორგანულად ყოფილიყო ერთმანეთთან ეს ორი პლასტი მუსიკალური, ერთი რომელიც ასახავს და არის ევროპის ჰიმნად აღიარებული და მეორე რომელიც ჩვენი ქვეყნის ჰიმნი გახდა რამდენიმე წლის წინ. და საბოლოოდ აი ეს ერთგვარი შერწყმა მინდა რომ გახდეს დასაბამი იმ მთავარი მისიის და სურვილის და ჩემი პირადი ოცნების, რომ საქართველოს დროულად გახდეს ევროპული ოჯახის ღირსეული ნაწილი. სასიამოვნო არის ძალიან დიდ და მასშტაბურ პროექტებზე მუშაობა. ამას ებატება ის, რომ თვითონ ის მუსიკალური კომპოზიცია, რაზეც მუშაობა მიწევდა, ეს იყო ბეთჰოვენი პლუს მიმატებული საქართველოს ჰიმნი. და რაც მთავარია, ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ამ პროექტს ანიჭებდა ის, რომ ეს მუსიკალური კომპოზიცია და ეს მუსიკალური ვიდეო ეძღვნებოდა იმ დღეს, რომელიც ევროპის დღეს ეძღვნება. რასაკვირველია, საქართველო ყოველთვის ასოცირდება ევროპასთან და ჩემთვის, როგორც რეჟისორისთვის, სასიამოვნოც იყო ეს ყველაფერი. და ვფიქრობ, ევროპის დღეს საქართველოს შთამბეჭდავი სანახაობით შეხვდება, რომელსაც ჩვენი მუსიკალური ვიდეო წარმოადგენს. შვიდა სიტონა კარტოფილი ახალქალაქის მერიის წინ. ადგილობრივი ფერმერები იმპორტირებულ კარტოფილს კონკურენციას ვერ უწევენ. მოსავლის რეალიზაცია უჭირთ და პროტესტის ნიშნად ამ ფორმის გამოყენებასაც არ გამორიცხავენ. მათ დახმარებისთვის ადგილობრივ და ცენტრალურ მთავრობას მიმართეს. კარტოფილის რეალიზაციის პრობლემების შესახებ გამოცემა East Fruity წერს. ამავე წყაროს ცნობით, იმპორტირებული კარტოფილის კონკურენციის ფონზე გაზრდილია ადგილობრივად დამუშავებული მიწის და მოსავლის რაოდენობაც. პანდემიის გამო მოსახლეობა საზღვარგარეთ სამუშაოდ ვერ წავიდა და მიწები დაამუშავა. თუკი ჯავახეთში წინა წლებში საშუალოდ 200 ჰექტარ მიწას ამუშავებდნენ, 2020 წელს კარტოფილი 350 ჰექტარ მიწაზე დაითესა. ამას ირიბა დადასტურებს მონაცემები თესლის კარტოფილის იმპორტის მნიშვნელოვანი ზრდის შესახებ. კარტოფილის რეალიზაციაში არსებული პრობლემების შესახებ იციან ახალქალაქის მერიაშიც. მუნიციპალიტეტის მერი იურიკ უნანიანი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ინფორმირებულია ქვეყნის მთავრობაც, რადგან მისივე თქმით საკითხზე შესაბამისი მიმოწერაც ჰქონდათ და პასუხად მიიღეს. დავეხმარებით ფერმერებს კარტოფილის რეალიზაციაში. ეს პრობლემა მარტო ალასტანში კი არა, მთელ ჯავახეთშია. ჩვენ რა შუაში ვართ, ბიზნესია. მივწერეთ მთავრობას წერილი და მოგვივიდა, რომ დაეხმარებიან ფერმერებს რეალიზაციაში. კი ამბობენ, მერიის წინ დავყრით კარტოფილსო, მაგრამ მართლა ხომ არ დაყრიან? გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ადასტურებენ ახალქალაქის მერიიდან წერილის მიღებას და ამბობენ, რომ მათი კომპეტენციის ფარგლებში 20-მდე კომპანიას მიაწოდეს ინფორმაცია. სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში ასევე გვეუბნებიან, რომ შემდგომ სავაჭრო ურთიერთობებში ვეღარ ჩაერევიან, რადგან ეს არის წმინდა ბიზნესი. ჩვენთან შემოვიდა წერილი. 20-მდე კომპანიას მივაწოდეთ ინფორმაცია. შემდგომ სავაჭრო ურთიერთობებში ჩვენ ვერ ჩავერევით, რადგან ეს ბიზნესია და ვერავის მოუწოდებთ კარტოფილი ძვირა და ნიაფად გაყიდოს. ხშირი შემთხვევაა, როცა ფასის გაზრდის მოლოდინში პროდუქტს არ ყიდიან და შემდეგ კი უჭირთ.
ადგილობრივების პროტესტის ფონზე ჯავახეთში კარტოფილის მყიდველები გამოჩნდნენ, თუმცა გადამყიდველების მიერ შეთავაზებული ფასი ძალიან დაბალია, კილოგრამზე 25 თეთრი. ინფორმაციას გვიდასტურებს მერის წარმომადგენელი სოფელში არტურ ირიციანი. მისივე თქმით, შეთავაზებული თანხა მიზერულია, მაგრამ ფერმერებს სხვა გამოსავალი არ აქვთ. სასოფლო სამეურნეო საკონსულტაციო სამსახურის წარმომადგენლის გურამ ჯინჭველაძის შეფასებით, იმისთვის რომ მოსახლეობამ შეძლოს პროდუქტის რეალიზაცია, საჭიროა ქვეყნის გახსნა და პროდუქტის ექსპორტზე გატანა. ასეთი პრობლემა მე თითქმის არ მახსენდება, ანუ ამ მასშტაბით არ მახსენდება. პანდემიამ გამოიწვია, ტურისტი არ შემოდეს ქვეყანაში, რესტორნები დაკეტილი იყო, ანუ არ გაიწოვა სამხმარებლო ქსელმა. ქვეყნის გახსნა რა. ის ძალიან არაპირდაპირ კავშირშია, მაგრამ ვაქცინაცია გამოსავალი. და ქვეყნის ეკონომიკის ამუშავება. სხვანაირად იგივე პრობლემები იქნება შემდგომში. მაშინ, როდესაც ადგილობრივები ამბობენ, რომ ქვეყანაში იმპორტირებული პროდუქცია ადგილობრივ წარმოებას კონკურენციას უწევს, რა გამოსავალს ხედავენ საქართველოს ფერმერთა ასოციაციაში? ორგანიზაციაში გვითხრეს, რომ აღნიშნული შესახებ მათთვის არავის მიუმართავს და შესაბამისად კომენტარს ვერ გააკეთებენ. ის რომ წელს საქართველოში კარტოფილის მოსავლის მაღალი მაჩვენებელი და დაბალი ფასებია, საქსტატიც წერს. კარტოფილის სამომხმარებლო ფასების ინდექსი 2021 წლის პირველი კვარტლის მაჩვენებლით 8% დაბალია, ვიდრე ეს 2015-2020 წლებში იყო. 2021 წლის მარტში ფასის მაჩვენებელი 33% დაბალია, ვიდრე 2020 წლის მარტის მაჩვენებელი. ბერულიძის ქუჩაზე რამდენიმე თვის წინ დაწყებული ინფრასტრუქტურული სამუშაოები უკვე დასრულებულია. გზის ამ მონაკვეთზე გარდა ასფალტის საფარისა მოეწყო ტროტუარები და დაიგო დეკორატიული ფილები. თუმცა ქობულეთის მერიას შუშიმომპირთა საჭიროებების გათვალისწინება დაავიწყდა. ტერიტორიაზე უსინათლოთა ბილიკი არ არის. შესაბამისად, მხედველობის არ მქონე პირებისთვის დამოუკიდებლად გადაადგილება შეუძლებელია. აი, ზები კი კეთდება, მაგრამ ჩვენთვის როგორც ახლა ჩვენ უსინათლო მიზარა. მერიას მიმართავ, მთავრობას მიმართავ, აჯა არის. რომე ცოდა გადმოიხედონ ჩვენსგანა, ჩვენას ადამიანები ვართ. 22 წლის ვიყავი, დაგუმავდი, მე თქვენ სამეთ ვიყავი, დავდიოდი, მოვდიოდი. ღმერთო ასე ხომ მიგუნა, ჩვენსგანას გადმოიღა, მისი ჯიბიდან ხომ არ ვთხოვთ რამეს. გააკეთონ მან ბიუჯეტი და ზაურკახიძის მსგავსად უსინათლოთა ბილიკების არარსებობა პრობლემას მალხაზ ზოიძისთვისაც წარმოადგენს, რომელსაც მცირეწლოვანი მხედველობის არ მქონე შვილი ჰყავს. ოჯახი ქობულეთში წერეთლის ქუჩაზე ცხოვრობს. მჭიდროდ დასახლებულ უბანში ინფრასტრუქტურა ახალია, თუმცა შუშიმომპირებისთვის საჭირო გარემოს ვერც აქ იპოვით. რა თქმა უნდა არ არის, იმიტომ რომ ადრე კანონის არ იყო ამისა შესაბამისად და მიხვიდოდი, აუ კანონი არ ითვალისწინებს. გასასამართლებელი საბუთი აგი იყო. ეხლა კანონის არის და ყველაფერია, ოღონდ მონდომება არის და გაკეთება, მე მგონი ყველაფერი. კარგია რომ ძალიან ბევრი არ არიან ასეთი შეზღუდული პასუხისმგებლობის ბავშვები, მაგრამ მაინც ვინც არის ამისათვის რაღაცა მაინც საჭირო არის, რა რაღაცა რო გააკეთო. პრობლემა მუნიციპალიტეტში წლებია რომ არსებობს, ამას უსინათლოთა ხმაშიც ამბობენ. ორგანიზაციის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ შუშიმომპირთა საჭიროებების გათვალისწინების მიზნით საკრებულოს ხდომაზე არაერთი წინადადება დააყენა, თუმცა რეაგირება მაინც არ მოჰყოლია. ბოლო განცხადება გასულ თვეში გააკეთა. ეს კი მას შემდეგ, რაც მერის მრჩევლად შუშიმომპირი ნინო ნოღაიდელი დაინიშნა. ალექსი წეველიძე იმედოვნებს, რომ ნოღაიდელი ამ კუთხით მნიშვნელოვან ნაბიჯებს გადადგამს. იყო მზაობა, მაგრამ ფაქტი არ ვარ გაკეთებული ჯერჯერობით. იმედს ვიტყოდი იქიდან გავონდა, რომ მერის მრჩეველი არის თვითონ შიშემოპირი და ალბათ უფრო მეტად მიიტანს იმ პრობლემას შესაბამის უცხებებამდე და მეტად მეტლობირებას გაუწევს. რამდენად გაუმართლდება წეველიძეს მოლოდინები, ეს ჯერ კიდევ საკითხავია. ამის თქმის საშუალებას კი ის გვაძლევს, რომ ნინო ნოღაიდელი ქალაქში არსებულ პრობლემას სათანადოდ ვერ აფასებს. პოზიცია ახლად დანიშნულმა მერის მრჩეველმა თანამდებობის შემდეგ შეიცვალა. ნოღაიდელი დღეს იმაში გვარწმუნებდა, რომ ქობულეთში შუშიმომპირთა საჭიროებები მაქსიმალურადაა გათვალისწინებული და ამ მხრივ მუნიციპალიტეტს დასაწუნი არაფერი აქვს. მე ვარ ადამიანი, რომლის პრინციპი არის მოყვარეს ფიში უძრახე და თქვენ აგიგონოთ. აი, არანაირად არ იცით, რომ მე რაღაცაზე სხვას ავხუჭო, ერთი არ ხდება. ეს ჩემ სამოყვარეობას აღემატება. მე არა მგონია, რომ ქობულეთს გაიმეს სასაკვედრო ფონდის აღწევრო, არა ჩვენთან ყველა ადამიანზე იწერეს.
შუშუმუპ ირების მიმართ ქობულეთის მერიის პოლიტიკას აკრიტიკებენ ოპოზიციაში. ნაციონალურ მოძრაობაში ღიად ამბობენ, რომ მუნიციპალიტეტისთვის შუშუმუპ ირები პრიორიტეტს არ წარმოადგენენ. ობიექტურობისთვის ისიც უნდა ითქვას, რომ მათი საჭიროებები მხედველობიდან წინა ხელისუფლებასაც გამორჩა. საერთოდ ქართული ოცნებისთვის ქართველი ხალხი პრიორიტეტს არ წარმოადგენს. აი ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული და უბედურება მათთვის და საქართველოსთვის. ფაქტია, რომ თავის დროზე ამაზე ნაციონალურ მოძრაობასაც არ უფიქრებია. რვა წელია ფიქრობენ და ვერ მოიფიქრეს. კარგი, იმათ რაც ქონდა დანაშაული, ეთ იმათ მაგრამ რვა წელი ფიქრობენ რა გააკეთონ? ეგენი რაღაც აკეთებენ. რვა წელია რას აკეთებენ? ძინავთ. თქვენ ჩაწერა გვინდა. კაბინეტიდან ჩამოსვლას და ჩვენს კითხვებზე პასუხის გაცემას დაგვპირდა, თუმცა მოგვიანებით სხვა რეალობაში აღმოჩნდით. პასუხისგებელმა პირმა პასუხისგებლობა აირიდა და კითხვებზე საპასუხოდ ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი გამოუშვა. ზაზა კაიკაციშვილს ვკითხეთ, რომელი ქუჩაა შუშუმუპირთა საჭიროებებზე სრულად ადაპტირებული? პასუხის გასაცემად ფიქრი არც დასჭირდა, რადგან მუნიციპალიტეტს ასეთი მხოლოდ ერთი ქუჩა აქვს, თამარ მეფის სანაპირო. ამის მაგალითი არის ბოლო პერიოდში ორი წელია რაც ქვემ მიმდინარეობს ბულვარის კეთილმოწყობის სამუშაოები, სადაც სრულად არის გათვალისწინებული როგორც უსინათლოებისთვის, ასევე ეტლით მოსარგებლებისთვის პანდუსების მოწყობა და აი ამ პროექტში დამატებით გავითვალისწინეთ ორი ზღვაზე ჩასასვლელი ეტლით მოსარგებლებისთვის, რომელიც სტანდარტებში არის მოქცეული. რაც შეეხება სხვა ქუჩებს, რატომ არ ხდება ინფრასტრუქტურის შუშუმუპირთა საჭიროებებისამებრ მოწყობა? ზაზა კაიკაციშვილი უცნაურ მიზეზს ასახელებს. მისი მტკიცებით ამის საშუალებას რელიეფური მდგომარეობა არ იძლევა. ამავე მიზეზით ხსნის ახლად დასრულებული ვერულიძის ქუჩის კეთილმოწყობასაც. ვერულიძის ქუჩის მოპირკეთების სამუშაოები დასრულებული არ არის ჯერ. გათვალისწინებული არის ეთნით მოსარგებლეობისთვის პანდუსი და ხდება აი მისი უკვე ნულოვან ნიშნულზე მოყვანა. რაც შეეხება სინათლოების ბილიკის მოწყობა ვერ მოხერხდა. გამომდინარე იქედან, რომ ადგილმდებარეობა არ იძლეოდა საშუალებას, არის ხემცენარეები და ვიწრო გადასაადგილებელი, სადაც ესე იგი გვაძლევს რელიეფი მდგომარეობას, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ იყოს გათვალისწინებული და მორგებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. ქობულეთის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი ტყუილში პროექტის განმახორციელებელმა კომპანიამ ამხილა. ნიუსტაილში გვითხრეს, რომ უსინათლოთა ბილიკის მოწყობა სატენდერო პირობები არ ითვალისწინებდა. მოიჩი მოგლე ჩვენ არ გვაქვს ასეთი მაგის მოწყობა. ქართული ურთიერთობა შეეხება. უბრალოდ დასაწყისში ტოტალის დასაწყისებში არის აღმაშენები და რუსთაველის მხრიდან მონაკვეთებია მოწყობილი. პრიანტულები არ გვაქვს. ხო, ანუ ამას სატენდერო პირობები არ ითვალისწინებდა. ხო, არის ვალიჩინა სატენდერო პირობები, ბატონო. მაცნეს კითხვებს თავი არიდეს ქობულეთის საკრებულოს წევრებმა ქართული ოცნებიდან წარმომადგენლობით მაორგანო მუნიციპალიტეტის მერიისგენ გადაგვამის სამართა. ფაქტი კი ერთია, საკრებულოს დეპუტატები უმრავლესობიდან ბიუჯეტს ისე ამტკიცებენ, რომ პროექტით არც კი ინტერესდებიან. ამაზე არსებული სურათიც მოწმობს. 9 წლიანი მართველობის შედეგად ქობულეთი დღეს აჭარის ერთადერთი მუნიციპალიტეტია, სადაც შუშუმუპირთა საჭიროებები გათვალისწინებული არ არის. ქრისტეს მოსელა გიხომო. ქრისტე მოისელო. ჯეშმარია. აჩქვა ხოლო. აჩქვა ხოლო. ლაზურ ოჯახში ერთმანეთს ასე აღდგომას ულოცავენ. 4000 წლის ისტორიის მქონე ლაზებს მრავალფეროვანი გამოცდილების მიუხედავად ადათ წესები არ შეუცვლიათ. ძველი კოლხების უმრავლესობა თურქეთის ტერიტორიაზე არიან. საქართველოში კი დაახლოებით 2000 ლაზია და ძირითადად აჭარაში სარფი კვარიათის ტერიტორიაზე ცხოვრობენ. საგანძური, რომელსაც ძირძველი ქართველები საგულდაგულოდ უფრთხილდებიან, ლაზური ენა. თუმცა ამის მიუხედავად უფროსი თაობა შიშობს, რომ ენის დავიწყების საშიშროება არსებობს. ენა დავკარგეთ ლამისა, სოფელში ბავშვები აღარ ლაპარაკობენ ლაზურად. განათლების სამინისტროს გაუგზავნეთ წერილი მოთხოვნა, რომ სარფი სკოლაში დაუშვან. Ну, შერჩევითი ისა რა ქვია. Ну, სწავლა ნებაყოფილებით ვისაც უნდა. იმიტომ რომ ბავშვები არ იციან ლაზური უკვე. იციან როგორ იცით, აი რო ლაზურად შეეკითხები, ქართულად პასუხო. საუკუნეების გარდასვლამ ვერაფერი დააკლო ზღვის სიყვარულსა და თევზჭერის ტრადიციას. სწორედ ამ განსაკუთრებული დამოკიდებულებით ხსნიან ფაქტს, რომ საცხოვრებლად ყოველთვის ზღვასთან ახლო ტერიტორიას ირჩევენ. მეთევზეობა მათ არაუბრალოდ საკვების მოპოვებად მიაჩნიათ, არამედ რიტუალურ კონდიციამდე ჰყავთ აყვანილი. განსაკუთრებული მიდგომა აქვთ ზღვის პროდუქტების მომზადების პროცესთანაც. კაფში აგეთ აღარ ვიცით ჩვენ. ხამსას განვაგეთეთ, ადრე ამარილებთ ჩემს გულმაც, როცა ხამსის სეზონია. ვამარილებთ ხამსას და ზაფხულში ძალიან სასიამოვნო მისართულ კერძია.
კიტრთან ერთად. ლაზებს უნდა ეს ლაზური შემორჩეს და იყოს ყველაფერი ახლა ისეთი, რომ არ დაიკარგოს. განსხვავებული დღესასწაული, რომელსაც ლაზები აღნიშნავენ კოლხობა. ამ დროს ძირძველი კოლხები წყლის კულტს მიაგებენ პატივს. ეს კოლხობის დღესასწაული მოდის აგვისტოს 7 აგვისტოს 7-ის რიცხვით. Რა არის ეს ამ დროს გამოდის ზღვიდან, ის არის გარდასვლა და შემოდგომაზე, ზღვიდან გამოდის ქალწული და მოისმენს თხოვნას, რასაც ინებებთ და მოსახლეობა ჩადის, ბანაობს, განბანვა წყლიდან, წყალში განბანვა და თხოვენ აი ამ ქალწულს, რომ კარგი მოსავალი იყოს. აქ მცხოვრებლები ლაზური კულტურის შენარჩუნებისთვის სახელმწიფოს როლზეც საუბრობენ. სწორედ ამიტომ მიიჩნევენ, რომ ლაზური და სხვა ქართველური ენები სკოლებშიც უნდა ისწავლებოდეს, რადგან ფიქრობენ, რომ კულტურის შენარჩუნებისთვის ერთ-ერთი განმაპირობებელი მნიშვნელოვანი ფაქტორი სწორედ ენაა. ვამბობთ, რომ სკოლებში, მარტო ლაზური კი არა, სკოლებში აუცილებელია, უცინ ფაკულტატურის სახით ხოლობდი, აუცილებელია, რომ ჩვენი დიალექტები ისწავლებოდეს, იმიტომ რომ დიალექტები არის ჩვენი სალიტერატურო ენის ულევი წყარო, სალა რომ დინარე შენაკადი. აჭარაში მცხოვრები ლაზების განაწყენების მიზეზი ხშირად ის ფაქტია, რომ მათ ქართველებად არ მოიხსენიებენ. მსგავსი შინაარსის ფრაზებს იაშა თანდილავა ასე პასუხობს. ბევრი ამბობს, რომ ლაზები ქართველები არ არიან. მე მაშინ იქეთ ვუსვამ შეკითხვას, ვინ არის ქართველი? ვისაც გონია, რომ ქვემო ქართლი არის ქართველი და აი ჭანეთ ლაზეთი და სამეგრელო არის სხვა, მაშინ უმეცარია, იმასთან არ შეიძლება ისაუბრო, ვინ არის ქართველი. ლაზები ამობენ, რომ ვიდრე ზღვა, ზღვაში თევზი, მებადურს კი თევზჭერი საშუალება ექნება, მათ თვითმყოფადობა საფრთხე არ ემუქრება. გამარჯობა, ეს სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლო შარაშეინძე მუშაობს. უკრაინაში ოფიციალური ვიზიტით მყოფმა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა პირობა დადო, რომ შეერთებული შტატები მხარს დაუჭერს უკრაინის სუვერენიტეტს და ქვეყანაში დემოკრატიის გამტკიცების ძალისხმევას. მე აქ ვარ ძალიან მარტივი მიზეზის გამო, პრეზიდენტ ჯო ბაიდენის სახელით, ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული პარტნიორობისადმი მტკიცე ერთგულება დავადასტურო. ერთგულება უკრაინის სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობისა და დამოუკიდებლობისადმი, განაცხადა ენტონი ბლინკენმა. თავის მხრივ უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა დიმიტრი კულებ ამერიკელ კოლეგასთან შეხვედრისას ამერიკის შეერთებული შტატები თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში უკრაინის ნომერ პირველ მოკავშირედ მოიხსენია. უკრაინელ კოლეგასთან შეხვედრამდე ენტონი ბლინკენი პრეზიდენტ ვოლოდომირ ზელენსკის და პრემიერ-მინისტრ დენიშ მიჰალ შეხვდა. სახელმწიფო მდივანმა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ შეერთებული შტატები არ აღიარებს 2014 წელს რუსეთის მიერ ყირიმის ნახევარკუნძულის ანექსიას და მოუწოდებს რუსეთს ანექსირებული ყირიმი უკრაინას დაუბრუნოს. ბლინკენი ასევე მოუწოდებს რუსეთს დაიცვას მინსკის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები. რუსეთი 2014 წლიდან მხარს უჭერს დონბასის რეგიონში მოქმედ პრორუს სეპარატისტებს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი უკრაინის დემოკრატიული ინსტიტუტების ეკონომიკური აღმავლობისა და ევროატლანტიკური მომავლის მთავარ გასაღებად უკრაინის ინსტიტუტების რეფორმებს მიიჩნევს. უკრაინაში ვიზიტისა სახელმწიფო მდივანმა ხაზი გაუსვა შეერთებული შტატების მხრიდან უკრაინის ეკონომიკური მხარდაჭერის მნიშვნელობას. სახელმწიფო დეპარტამენტის მონაცემებით 2014 წლიდან შეერთებულმა შტატებმა უკრაინას 4.6 მილიარდ დოლარზე მეტი დახმარება გაუწია. In the face of years of Russian aggression and pressure from the invasion. გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი ევროატლანტიკური ურთიერთობების მნიშვნელობაზე საუბრობს და ამბობს, რომ ევროპისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატებია. 13 წლიანი კარიერის მიწურულს მერკელმა ამერიკა-ევროპის ურთიერთობებზე ციფრული კონფერენციის დროს ისაუბრა და აღნიშნა, რომ ამერიკის წინა პრეზიდენტთან, დონალდ ტრამპთან ურთიერთობა არც თუ კარგი იყო და ამის მიზეზი, როგორც ის ამბობს, რუსეთთან ურთიერთობების თემა და ნატოს დაფინანსების საკითხი იყო. ანგელა მერკელმა აღნიშნა, რომ მდგომარეობა შეიცვალა და ევროპასა და ამერიკას შორის უფრო მჭიდრო თანამშრომლობა უნდა ჩამოყალიბდეს. მერკელს მიაჩნია, რომ დასავლეთმა საერთო ამოცანებზე უფრო დიდი აქცენტები უნდა გააკეთოს.
16 თვის შემდეგ პანდემიისა და აღდგენითი სამუშაოების გამო დაკეტილი შენობათა ეროვნული მუზეუმი გაიხსნა. გასულ კვირას მუზეუმს განსაკუთრებით ბევრი ადამიანი ეწვია, ამიტომ გადავწყვიტეთ ვიზიტორთა რაოდენობა კიდევ უფრო შეგვემცირებინა და მხოლოდ პარასკევობით მივიღოთ. ვაშინგტონში მუზეუმი სტუმრებს განახლებულ დარბაზში, ახალ ექსპოზიციებზე იწვევს. გახსნის საზეიმოდ მუზეუმმა ორი საექსპოზიციო პროექტი წარადგინა. ერთ-ერთი მათგანი დიზაინ ჯგუფს ეძღვნება, რომელიც ტუბერკულოზის, ქოლერასა და ებოლას საწინააღმდეგო პროექტებზე მუშაობს. საკუთარი არქიტექტურული პროექტებით ისინი ნამდვილად ხელს უწყობენ ამ დაავადებების გავრცელების შეზღუდვას. მათი დიზაინი საშუალებას იძლევა შენობები უფრო მეტი და გამართული სავენტილაციო სისტემით იყოს აღჭურვილი, უზრუნველყოფს ბუნების შენობებში ინტეგრირებას. მეორე პროექტი იარაღი ძალადობის მსხვერპლთა ხსოვნას ეძღვნება. 58% of the American population has been directly impacted or someone they love. იარაღი ძალადობამ პირდაპირი ან ირიბი გავლენა ამერიკელთა 58%-ზე მოახდინა. დაზარალდნენ თავად ან მათი ახლობლები. წლების განმავლობაში დაინტერესებულნი ვიყავით შექმნილიყო მემორიალის მსგავსი კონცეფცია. მემორიალი შუშის ბლოკებისგან შექმნილი ორი სახლისგან შედგება და კონცეპტუალურად პატივს მიაგებს იარაღით ძალადობის მსხვერპლთა ხსოვნას. შუშის სახლი შეერთებული შტატებია. ჩვენ ხშირად მიუთითებთ სხვა ქვეყნებს პრობლემებზე და შესაძლოა არ გვესმოდეს, რამდენად მოწყვლადი შეიძლება იყოს თავად ჩვენი საზოგადოება. მონაცემები ამბობს, რომ 2020 წელს დაახლოებით 20,000 ამერიკელი იარაღით მოკლეს. ამასთან დამატებით, ცეცხლსასროლი იარაღით სუიციდის 24,000-მდე შემთხვევა აღირიცხა. მუზეუმი გამოფენას მიმდინარე წლის სექტემბრის ბოლომდე უმასპინძლებს და ვიზიტორებისთვის უფასოა. ეს სტუდია ვაშინგტონია, მე ქართლო შარაშენიძე ვარ. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტის ხილვა. ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. გვეწვეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე www.amerikishma.com და შემოგვერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც. ნახვამდის.